Журнал Film Print-ის მეოთხე ნომრის პრეზენტაცია გამართა დღეს კულტურის სამინისტროში. Გამოცემა ტრადიციულად ფრენად ქართულ კინემატოგრაფიას ეთმობა. Ამ ნომერსაც ორი ახალი რედაქტორი ყავს. Журнали კვარტალში ერთხელ გამოდის, მაშინ საუბარი იქნება ქართული კინოს განვითარებასა და უცხოური კინოს შესახებ. Ახალ ნომერში გამოქვეყნებულია ბახტან გურულას ჩანახატები და კოტე მიქაბერიძის შარჟები. ეს არის ძალიან პროფესიული ხარისხის მქონე ჟურნალი კინემატოგრაფზე, მის პრობლემებზე, როგორც საქართველოში, ასე ზოგადად ევროპულ და საერთოდ მსოფლიო მასშტაბის კინოზე. ყველა ადამიანს, ვინც საინტერესოს კინემატოგრაფის განვითარება, დღეს თავისთვის რამე საინტერესოს პრაქტიკული თვალსაზრისით იპოვის არა მხოლოდ გასართობს ამ ჟურნალში. ყოველ ნომერს, Film Print-ის ყოველ ნომერს ყავს სხვადასხვა რედაქტორები, წვრილი რედაქტორები და ამიტომ ყოველ ნომერი განსხვავებულია თავისი ხასიათით. Ну, ამ ნომერში არის ძალიან საინტერესო ფოტოპროექტი კოტე მიქაბერიძის შარჟების, ასევე ვახტანგ გურულას ესკიზების კინოფილმებისთვის. მე ძალიან გამემართლა იმდენად, რომ ვარ მეოთხე ნომრის რედაქტორი და ვარ სტუდენტთან ერთად. ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ მოგესწრებათ თაობები, სხვადასხვა ხედვა, სხვადასხვა დამოკიდებულება, რაღაც გამოგვივიდა.